2025 წლის 25 ივლისს 2 საათზე ამ სივრცეში გაიმართება ემიგრანტული კონფერენცია. ეს არის საფრანგეთი, ქალაქი სტრასბურგი, კონგრესის შენობა. მოწვეულნი არიან ევროპარლამენტარები და ემიგრანტები სხვადასხვა ქვეყნიდან. ორგანიზატორები კი არიან ემიგრანტული არასამთავრობო ორგანიზაციები და ემიგრანტების საინიციატივო ჯგუფი. კონფერენციის ფარგლებში მიიღება სხვადასხვა რეზოლუცია. უპირველესად კი საქართველოს მესამე პრეზიდენტის ბატონი მიხეილ სააკაშვილის და ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლების თხოვნით კიდევ ერთხელ მივმართავთ ევროპის სტრუქტურებს. თხოვნა, რომ საქართველოს ნუ დაუწესებენ ევროპულ შეზღუდვებს, შეზღუდვები უნდა დაუწესდეს მხოლოდ არალეგიტიმურ ხელისუფლებას და მხოლოდ ოლიგარქ ივანიშვილს. დაგვეხმარონ საქართველოში შეიქმნას თავისუფალი საარჩევნო გარემო, მანამ სანამ ყველა პოლიტპატიმარი არ იქნება თავისუფალი და უპირველესად კი საქართველოს მესამე პრეზიდენტი, არც ერთი არჩევნები არ ჩაითვალოს ლეგიტიმურად. მომავალ თავისუფალ არჩევნებში სწორედ ემიგრაციამ უნდა ითამაშოს გადამწყვეტი როლი. ემიგრაციას შესწევს ძალა, ფიზიკური და ინტელექტუალური რესურსი იმისთვის, რომ სამშობლო გადმოიყვანოს ევროპულ დემოკრატიულ რელსებზე სრული ზვლით. და ყველაზე მთავარია ემიგრაციიდან დიდი ეროვნული ერთობის პრეცედენტის შექმნა. ეს უნდა გახდეს ამ შეკრების მთავარი არსი. დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ მიმართოთ საინიციატივო ჯგუფს. მაშ ასე ემიგრანტული კონფერენცია სტრასბურგი 2025 იწყება. ემიგრაცია საქართველოსთვის.